მოისმენთ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ჩელენჯს. პირველ რიგში, სადაც გამოდის არის მეკარე. ეს ვარ მე. და ჩვენ არხი არის გიო შოთო. ჯერ შევალთ ერთი ერთში მეკარესთან, შემდეგ დავარტყავთ პენებს და მერე ვნახოთ რა. კიდევ იქნება ხოლო პირველი რომელი იზავს, ამას ჯეირანი გადაწყვეტს. დიახ. ჯეირანი. კარგია. ფუ. ეხა შევა მეკარესთან შოთიკო. კარგია შოთიკო, კარგია, მიდის. და გაუტანა. დაიწყო მეგობრებო, ქარია საშინელი. მაგრამ ვნახოთ მაინც კარგია. გამოვიდა გიორგი აქ, გიორგიც შევიდა ერთი ერთში. კარგია! და გიორგი ცუდად და აიღო. კარგი იყო გიო. შეგახსენებთ არის ორივე გიორგი მეკარეს და ესეც. ესეც გიორგია ნუ. შოთიკო მიწევს. გოგო იქზე მიუახლოვდა. აჰა! მომეცი. მეგობრებო, ფეხი ამის სჯერდა, მაგრამ არა მაინც გავაგრძელეთ შეტევა. ეს არის გიორგი და ნახოთ. ეს არის ეხა ბოლო, მერე? არა, ამის მერე მე ვარ. მერე მე და ხო. შეიწია გიორგი. გიო, გაინძერ, გიო, მეკარე. კუთხე, კუთხე გიო. გიო, განმოვაგდე. შეხვდი, გიო, შეხვდი. საღოლ. გაუტანეს გიორგი, კარგი იყო. იმენა მეკარე დავტარებდი, ეხა შოთიკო ურტყავს. ურტყავს არა. შედის ხო? კარგი. აჰა, სი! მეკარეს თავზე გადავატარე. ნუ, ახლა არის გიორგის დრო და შემდეგ ძალიან ტექნიკურად ძლიერი არ გვინდა ესეთი პენლები უნდა დავარტყათ და შედის გიორგი. შეიწირა კარგად. დააბნია მეკარე, მაგრამ ცოტას გააგდო, შო გიო, გამოდი, გამოდი. გავიდა ბურთი კარგი იყო გიორგი, ვენაცვალე გიორგის. ეხა შოთო ურტყავს პენალტს, მოემზადოს გიო. შოთო დაუბრახუნე. და გოლი ასნა. ძალიან ტექნიკური პენლები დავარტყათ, არანაირი ძლიერი, არანაირი გადაჭარბებული. გიორგის დროა. საკუთრებებს რა თქმა უნდა, ერთი რომ მეკარეს გაუჭირდეს. დიდი კარებია და მეკარეს პატარას აჩენს. გიო, მოქმედე, მეკარე. კარგად დაარტყა. უდარი არ ყოფილა ხა, ტექნიკური იყო. ასე გიო. მიაპასე. განმოვაგდე მე კაუში გიო. აუშვი ძმა. პენალტი! პენალტი! ხო, გახურდი გიო. შენ ხო იცი დეხია და ნოიერი ხარ. მიდი. უბრახუნებს! გოლ! ცხრიანი. ცოტა ვთქვათ უდარი არ იყო რა. დაარტყავს ახლა გიორგი, აი ეს ოღონდ ეს მეკარეა გიორგი ქვია ვისაც. დაარტყავს გიორგი, მერე მე დავარტყავ, მერე გიო დაარტყავს და მერე არა, ეს მე ვარ. კაი, მაშინ შენ და ანუ ეხა შენ და მერე ჭანი მერე. გიორგი ურტყავს. ნუ ამას ვერ აიღებდი მეკარე. უბრახუნებს, მაგარი უნდა დავაბრახუნო, უნდა დავაძაძგანო. ტექნიკური რომ რაღაც მეკარეს გაუჭირდეს და ისე ხო იღებს. როგორც დავარტყავ. ნახე რა ქრა. ესე იგი ბოტასი ნახე სად აგნია. აი ის არის თეთრი რაღაც როცა. და ბურთი აგე. მაგრამ ძალიან გავაკეთე. კარგად მეკარე დაბნეულიყო. ძალიან მშვენიერი. კარგად. ეხა შემოგიერთდებით ჯარიმებიდან. მეგობრებო, ახლა ურტყავს გიორგი ჯარიმას. კარიდან ცოტა შორია, მაგრამ არა უშავს. უო, რა ლამაზი იყო ყოჩა. ეხა ურტყავს. შოთიკო. ეხა რო ის თავში მოხვედროდა. მიდი შოთაო! ნადირო, მიდი, ნადირო. უნდა მოვჩეხო ეს. მიდი დაარტყი, ჰა. ამის მერე მე შენ და სო. გოლ! ურტყავს გიორგი, კარში დგას გიო. და ძალიან მსხვერპლა ბურთი. ეხლა უნდა დაარტყას შოთომ, საშინელი ქარია და მერე დაგემშვიდობებით. იყო, ეხლა ურტყავს. შოთო აქედან შევიდა. თქვენ კომენტარებში დაწერეთ იყო თუ არა გოლი. იყო თუ არა გოლი დაწერეთ. მაგით სად ეს? აბა თუ დააგვირგვინებს. მიდი ჰა. კი! აბა, მეგობრებო, ნახვამდის მეგობრებო. ჩვენ დაგვეშმიდობებით დროის ვიდეომდე, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და დაკომენტარეთ. ნახვამდის.